ოკუპანტების კიდევ ერთი მსხვერპლი დროებით ოკუპირებულ გალის რაიონში თემურ კარბაია საოკუპაციო რეჟიმის მილიციის სამმა თანამშრომელმა სასტიკად ცემა. ქალაქის ცენტრში ხალხ მრავალ ადგილზე დაპირისპირება 40 წლამდე მამაკაცსა და საოკუპაციო რეჟიმის მილიციის თანამშრომლებს შორის მოქალაქეობის შემოწმების მიზნით ჩხრეკას მოყვა. მიყენებული დაზიანებების შედეგად თემურ კარბაია კლინიკაში მიყვანისთანავე გარდაიცვალა. Temis detalii Irakli Bakhtadze shemogvirtseba akhla pirdapir etershi Irakli upro vtslad ra mokhda droebit okupirebul territoriaze da ra detalebi aris shentvis tsnobili. Ocupantebis kidev erti mskhverpli sakartvelos mokhalake 40 tslamde mamakatsi Temur Karbaia arsebuli informatsiit saokupatsio rezhimis militsiis samma tanamshromelma sakartvelos mokhalake Galis tsentrshi shemotsmebis miznit gaacheres amis shemdgom ki maleve marionetuli rezhimis politsiis tanamshromlebma sakartvelos mokhalake sitqveri sheuratsqopa miaqenes rats maleve gadaizarda khelchartul chkhupshi rogorts mtavararx adgilobrivebi uqvebian saokupatsio rezhimis militsiis tanamshromlebi Galis ert-ert kholas ხალხმრავალ ადგილას საქართველოს მოქალაქეს სასტიკად გაუსწორდნენ, ამის შემდგომ კი თემურ კარბაია გადაიყვანეს განყოფილებაში. Როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დაპირისპირება განყოფილებაშიც გაგრძელდა. კარბაიას მიმართ საოკუპაციო რეჟიმის მილიციის თანამშრომლებმა არაადამიანური ქმედებები განახორციელეს და მას მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო მარიონეტული რეჟიმის პოლიციის თანამშრომლებს მოუწიათ საქართველოს მოქალაქის გადაყვანა კლინიკაში. Თუმცა იმ დაზიანებებს ის გათვალისწინებით, რა დაზიანებებიც საქართველოს მოქალაქეს მიაყენეს, სამწუხაროდ მედიკოსებმა საქართველოს მოქალაქის გადარჩენა ვერ შეძლეს. Რა შეეხება თავად თემურ კარბაიას ოჯახს, ბუნებრივია, ჯერჯერობით ოჯახის წევრებს არ სურთ მედიასთან რაიმე სახის განცხადების გაკეთება მასი უსაფრთხოებიდან გამომდინარე, თუმცა ადგილობრივები ამბობენ, ვინც უშუალოდ შეესწრო ამ ფაქტს, ბუნებრივია, მათაც არ სურთ მედიასთან გამოჩენა, თუმცა ჩვენ გვიყვებიან იმას, რომ დაპირისპირება რამდენიმე წუთის განმავლობაში გრძელდებოდა ქალაქის ცენტრში და საოკუპაციო რეჟიმის მილიციის თანამშრომლებმა საქართველოს მოქალაქეს სასტიკად ცემეს, ამის შემდგომ კი სამწუხაროდ მედიკოსებმა საქართველოს მოქალაქის გადარჩენა ვერ მოახერხეს. Ეს არის კიდევ ერთი მსხვერპლი საოკუპაციო რეჟიმში. Ჩვენი ინფორმაციით ეგრეთ წოდებულმა მილიციამ საოკუპაციო რეჟიმის მიერ დააკავა ეს ადამიანი და ცემა, სასტიკად ცემა. Da, შემდგომ, როდესაც მიხვდნენ უკვე, რომ ის უკვე სიკვდილის პირას იყო მისული, შეეცადეს მისი გადარჩენა და წაიყვანეს სოხუმში. Მაგრამ სამწუხაროდ ის გარდაიცვალა. Ეს არის ტრაგედია, ეს არის არა მარტო ჩვენი, არამედ სრულიად საქართველოს ტრაგედია. Da, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამაზე პასუხისმგებლობა ენიჭება რუსულ მხარეს, რუსეთს, ოკუპანტ მხარეს და არა მარტო რუსეთს, ამ შემთხვევაში ქართულ მხარესაც აქვს ამაზე პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ჩვენ ვალდებული ვართ კონკრეტული ნაბიჯები გადაგვიდგა. Ორი დღის უკან ჟენევაში იყო გინტურზე საუბარი, გინტურზე იყო, ესე ვთქვათ, ჩვენი პროტესტი, ხო და ორი დღის თავზე ხდება ეს ტრაგედია გალის, ესე ვთქვათ, რაიონში. საქართველოს ხელისუფლებას ჯერჯერობით ამ საკითხთან დაკავშირებით არანაირი სახის ოფიციალური განცხადება არ გაურცელებია. ბუნებრივია, მნიშვნელოვანია თავად რა პოზიცია აქვს მართო პარტიას და როგორ შეიძლება რომ მსგავსი ქმედებები არ ხორციელდებოდეს დროებით ოკუპირებულ აფხაზეთში, რადგან ეს სამწუხაროდ ნამდვილად არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები საქართველოს მოქალაქეების მიმართ მსგავს არაადამიანურ ქმედებებს ჩადიან.